კოალიცია ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს ხდომა დასრულდა. შეხვედრაზე წინასაარჩევნო გარემოსა და მომავალი პრეზიდენტის ინაუგურაციაზე იმსჯელეს. ხდომის დაწყებამდე საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა ზაქარია ქუცნაშვილმა ჟურნალისტებს განუცხადა, რომ განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა ახალი პრემიერ-მინისტრის კანდიდატურის განხილვა უნდა ყოფილიყო. თუმცა პოლიტსაბჭოდან გამოსულმა კოალიციის წევრებმა ეს ინფორმაცია არ დაადასტურეს. შეიკრიბა კოალიციის პოლიტსაბჭო, რომელმაც იმჯელა წინასაარჩევნო კამპანიის მიმდინარეობის საკითხებზე, იმჯელა 27 ოქტომბრის დღეზე, თქვათ, როგორ არის მომზადებული ჩვენი შტაბები არჩევნების დღისთვის და ასევე ვიმჯელეთ თქვათ, ძალიან მოკრძალებულად, არაპომპეზურად, შემჭიდროვებული ხარჯებით ინაგურაციის ჩატარების საკითხებს. მე იმიტომაც გახდით აქ, რომ საერთაშორისო დამკვირვებლების მთელი არმია ჩამოსული, საერთაშორისო ჟურნალისტების. შესაბამისად, ამაზე იყო მსჯელობა, რომ ეს პროცესი ყველაფერი იყოს მზად და მშვიდად ჩაიაროს. მოგესალმებით, ახლა მნიშვნელოვანი დღეებია, საპრეზიდენტო არჩევნები იქნება კვირას, უნდა ვირჩიოთ ახალი პრეზიდენტი. მე დარწმუნებული ვარ, გამარჯვებს კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატი ბატონი გიორგი მარგველაშვილი. თვითონ პრემიერ-მინისტრად შეეხება უახლოეს დღეებში, ესეც არჩევნების მერე ცნობილი იქნება. საზოგადოებისთვისაც, თქვენთვის და გაზრდილ პირობას, რომ იქნება ნამდვილად ღირსეული კანდიდატი, ისეთი პიროვნება, როგორიც ეკადრება ჩვენს ქვეყანას და ჩვენ ხალხს. შეხვედრა, რომელსაც პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი და პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილიც ესწრებოდნენ, ერთ საათზე მეტხანს გაგრძელდა.